გამარჯობა, მოგესალმებით. საქართველოს თასი 2023 იწყება, იწყება მეორე დღე, ანუ მეოთხეთ ფინალების მეორე დღე ლევან გოგორელიანი თემამჟავე ვიქნები თქვენთან. ზურფასო კიბერმაყურებლებო, როგორც ადაიწყო და ძალიან დაძაბული დღე გვაქვს, ძალიან დაძაბული თამაში ჩემივართ ლაივში. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და იმედია რომ ძალიან კარგი სანახაობა გვექნება, ძალიან კარგ ფეხბურთს შემოგთავაზებენ ბიჭები. დავიწყოთ მადლობებით თავიდანვე. ბატონო, აი აკა ამავდროულად მეუწევ დავაში არებ დავაწერო ეს ტელეკომპანია Post TV საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია FIFA GG მოკლედ ჩვენი ტურნირი პირველად საქართველოს ისტორიაში არის ოფიციალურად ლიცენზირებული. ამაო ნახოთ როგორი იქნება პირველი წუთები, როგორც წესი პირველ წუთებში განსაკუთრებულია ნერვიულობა და ხშირ შემთხვევაში არიან პლეიერები რომლებიც ამ ნერვიულობას რომლებისთვისაც ამ ნერვიულობას უარყოფითი შედეგი მოაქვს, მაგრამ ამაო ნახოთ როგორი იქნება ახლა. თეთრებში არის ანტონაშვილი, KNZ ზურიკო დავითაშვილის და ხუიჩა კვარაცხელიას გუნდის წარმომადგენელი, e-sport გუნ ანუ ელექტრონული სპორტის წარმომადგენლები, წარმომადგენელი სწორედ დათო ანტონაშვილია, ახლა სწორედ იგი უტევს ბელინგემით. ცდილობდა საჯარიმოში შესულიყო, მაგრამ კარგად თამაშა დაცვაში რეზიმ და მოახერხა. ახლა შეტევა გაჩერა. აბა ნახოთ ეს როგორი იქნება. არის სივრცე თითქოს ბელინგემი კარგი პასი გააკეთა კუკუ დარტყმა განწოდო. დათო ანტონაშვილის გოლი და ეს მის მიერ ეს აღნიშნვა ალბათ მივეჩვიეთ, საკმაოდ ბევრჯერ აღნიშნა პირველ თამაში თან რეზიჯინი ყაშვილის გაჩერებას და ამას რა თქმა უნდა მაღალი კლასი ჭირდება. მუნიე შორიდან დაგო მეორეც სადა დღეს რა თქმა უნდა ანტონაშვილმა შორიდან დარტყმა. მუნიე გატანილი გოლის ავტორი, როგორი გოლი გვანჩვენეს არა, გატანილი სილამაზის ავტორი შეიძლება ასე ითქვას. ძალიან ლამაზი შვენიერი აქე სადღაც რა აუ ძალიან ლამაზი გოლი ვიხილეთ. თამაში ისე ითამაშა დაცვაში თავდასხმაში თუ ასე შეიძლება. ესეც რა კარგია. არიყო თამაშგარი მეგონა და არ ყოფილა რა კარგი და კაი გათამაშება იყო. დასრულდა, ასე პირველი მატჩი. ხო, იგრძნობოდა მეორე ტაიმში, ძალიან იგრძნობოდა ანტონას დომინაცია. აბა ნახოთ ახლა როგორ იქნება მეორე მატჩი. ფინანსური ხეირი არისო. უბრალოდ მათი ძალის ხმევა იყო გახსოვს შენ პირველი ერე. ეთუზიაზმი მხოლოდ და მხოლოდ. ო რეზი. აი ასე დასაწყისის ასეთი უნდა ყოჩა. მეორე მატჩი. ზიდანით არ ვიცი რა. ო და უცებ უსწრაფეს შეტევა მიიღო ანტონასგან. მეკარე გამოიყვანა, მაგრამ ეს ანტონა არის. ი ბატონო, აი ზუსტად ამაზე საუბრობდით, რამოდენიმე წამის წინ ყოველი ბურთის დაკარგვა არის პოტენციური გოლი საკუთარ კარში. ერთით-ერთი გათანაბრდა ანგარში ანტონამ. ძალიან მაღალი დონის თამაში მიმდინარეობს. ბრავო ბიჭებო, დიდი მადლობა. ერთი შეხებით დათო ანტონაშვილს როგორ მოატყუა მეკარე და და დაიჭირა ბურთი. ანტონა კარგი პასი გააკეთა, ერთი შეხებით ამ ყველაფერმა ამოაგდო ყველა და ყველაფერი და ისევ იმ არ გავიდა ეს პასი და ბოლო შანსი პირიქით ანტონას და ოჰოჰოჰოჰო დავარცხლ პასებს აკეთებს. ანუ დაამთავრა. ულოცავ დათო ანტონაშვილს. დათო ანტონაშვილი არის ნახევარფინალში და თავის მეტოქეს დაელოდება. დაელოდება, რადგან ამ მატჩის დასრულებისთანავე იქნება კიდევ ერთი მატჩი. უბრალოდ 9 საათზე და 15 წუთზე არის, ხო? FIFA GG-ზე შევიდე ერთი, რომელ საათზეა, ნახო? 9 საათზე და 15 წუთზეა. უცნაური სიტუაცია ჰქონდა რაღაც პერიოდი. მადლობა, ორივე პლეიერს და ულოცავთ KNZ. ბრავო დათო ანტონაშვილს. ულოცავ როგორც ხუჩა კვარაცხელიას, ასევე ზურიკოს, დავითაშვილს. მათი გუნდი არის ნახევარფინალში. კიდევ ერთხელ ულოცავ KNZ-ს და მადლობა რეზისასტი კარგი თამაშისთვის, საინტერესო თამაში იყო ნამდვილად. კარგად ბრძანდებოდეთ. დროებით. არაფერი, კარგად ბრძანდებოდეთ დროებით. დღეს უკვე მეორე დვართ ლაივში. იმიტომ რომ საინტერესო საღამო გვაქვს, ერთი ძალიან დაძაბული მატჩი ნახეთ. ახლა კიდე უფრო დაძაბულობას ველოდები, რადგან ერთმანეთთან თამაშობენ თბილისის ლოკომოტივი ზუკო ჯიბლაძის წინააღმდეგ. დაიწყო თამაში და ახლა ნამდვილად დაიწყო. ახლა ნამდვილად თეთრია ზუკო ჯიბლაძე და წითელი არის ნიკა ასათაშვილი. ზუკო არის ძალიან გამოცდილი ფეხბურთელი, ასევე საფეხბურთო ინტელექტი მას აქვს ძალიან მაღალი. აქ 100000 ერთი შეხებით მას გამის, ერთი ერთზე ნახოთ გადაწყვეტება და არყა და 1-0. იბატონო და აქვს ძალიან წარმატებული ცდელობა. ო ნახეთ, რა კარგი იყო. აიყო ერთი ჩემო. არ ვიცი. ეს თამაში უტევს ასე. არა, კი, ჯერ ამაზე ფიქრი მეგონი ადრია ძალიან.
Am tamashive unda Uite-ți rog, amu denim episodul, ai, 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 gadis pirda pe nahevar finalchi tu moi geb Zukocibladze gvekneba mesame damatebiti mesame matchi chi wer gavida Messi da amaze izruna Zukocibladze tu ta malebe dakargaburti akha kicho tortma o salia rtuli ara goli ar gavides bravo 1-0 lokomotivi isu cin gavida nikasatashvili stoni itsev siskhshi albat shemdeg ukve es qualoferi ai să credeți că da, cărgia zucu, abon a fost înțeleba. Da, da, titerti. Măcuțele, tu ai universitate, vii tu ai varaude, vii la dașul. Ați avut deba mai ore sătuzi, ara, am știut că aș cărgi, co, zalian mai ore sătuzi, cărgi tita mașa. Da, iro, gor situație și da, cărgi burti, așchladan, rătcma, uda, am știut da, gizisă. Ai rana, ira, eset, cross, rocul uda da cărgi burti, aset mi-mi din, aset mătșii da. Ahla gasa ghebi e presa to condo, e ti da otmo scufet. Ibrisa Gicalia. Uliti. Papet, da! Atma da, oritori! Oritori, ciai zaba, ciai rogor, ciai zaba. Rogori, șete, vai! Ari kneba, sorry, asta s-a spus, dar rogara, mi-e gariscos. Mihoi, ma, este tam de rulat, arat, ci da, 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 Zukocibladze. Nama nahot, aia ca clas, șans, dai tria burti zucom, am uita, cardia, vinite, nahot, abal nahot. Kicam, ari, moment, iaris. Aba! Ai mea, moment, iconda, Zukocibladze, smash, machis, odhona, meruet, suze. Aha, asta se face. Aha, zucom, burti, nahot, aba. Da, ara, ichkara, magram, idem asta, aux burti, dart, da, gata, nabda! Gata, nabda, angarici, sami, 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 bolot, sami! Amze, Ibrahimovici, dart, mit mai smua, herka, zucom, da, modit 4, im sahurem, da, modit 4, asei, hot, eganu, da, mu, gai, etebina, eskola, peri, zucom, eganu, mu, herka, magram, bolot, momenti, mai smua, momenti, da, gata, nabda, angarici, rata, mașica, uita, gata, sarevia. E, ai bolot, eva, extra time, spirul, extra time, bolot, eva, na, apasia, darul, darul, da, nu ne si, e, zahem, șo, eni, urat, gamo, e, na, e, hla, e, momenti. Nica asta tașulma, da, coceah, coceah, locomotivul cla, ucle, mesa, medgaui, da, mi-i din alta mașiță, da, esra, pasi, ora, nairat, da, carga, am moment și ucle, ho. La pasi, dar a dat cum arăta și suleba, mara, dar a ta mașiță. Nu era perioada opilă, spira. Da, era perioada, nu-mi din areops. Nica asta tașuri, nahevar pina. Nahevar pina și ucle, neba, asta da, perioada. Ulot saut, nica asta tașus, didi madloba. KNZ, locomotivul sina, ucle, da, perioada. Locomotivii KNZ sina. Madloba, ce-i interesat, ca uite, ce-i drobit game-ul Didi madloba, cargă-ți zandebodet.